წინააღმდეგი როგორ შეიძლება იყოს ქართველი ადამიანის შერიგობის, ხო? ჩვენი ქრისტიანობაც, ჩვენი მწამსი კულტურაც სწორედ აი ამ შემწყნარებაზე განსხვავებული აზრის პატივისცემაზე, შენდობაზე დგას და ასე შემდეგ. თუმცა თქვენ როგორ გესმით, ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. მაგალითად, მე კითხვით, ნაცნობმოძრაობას როგორ ესმის ეს და თუნდაც გადაამოწმეთ. შერიგება გონიათ, დავიწყოთ ის, რაც ხდებოდა წლების განმავლობაში და მიშა გამოუშვეთ ციფრიდან. ეს არის, ეს არ არის სწორი დეფინიცია. არც სამართლიანი დეფინიცია ეს შერიგების. თუნმეც გონია და რომ მაინდაუნც ხელი ჩამოვართვა ნაცნობმოძრაობას, ეს გავაკეთეთ, როდესაც გვერდი გვერდ დავჯერდით და კომიტეტებში ხვდებით ერთმანეთს. კიდევ ერთხელ გეუბნები, არასწორად ესმის ნაცნობმოძრაობას დეფინიცია შერიგების. მე მესმის ის, რომ ჩვენ მიხვდეთ იმისა, რომ წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ატერორებდნენ, რეკეტ შეყავდა, წვალობა, ასე შემდეგ, ნუ მთელი რიგი ამბებია. მიხვდეთ ამისა, ჩვენ შეხედავთ კომიტეტში, საუბრობ, დისკუსია, გვაქვს ჟაბასი, რიგ შემთხვევებში მათ ინიციატივებსაც კი მხარს უჭერთ, მათ შორის თვითმმართველობაში, მათ შორის ოპოზიციიდან იყო შემოსული ასევე გუშინ ინიციატივა სოციალზე, ხო? ამიტომ ჩვენ ამის პრობლემა არ გვაქვს. ამიტომ კიდევ ერთხელ გონია, თუ ეს ჩვენ არ გჭირდება შერიგება, მე მგონი საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობასთან ჭირდება ნაცნობმოძრაობა შერიგება. და სწორი დეფინიცია უნდა იყოს. და მითხა, ხო და თქვენ როგორ გესმით? აი მითხარი. აი, შეიძლება დავაზუსტო თქვენ თან. თავარახთან დავაზუსტო შეიძლება? ანუ თქვენ კიდევ ერთხელ ვაზუსტებთ. შერიგებაში გულისხმობთ, რომ ნაციონალური მოძრაობის ამ პარტიის ბელაც სააკავშიროს ვაპატიო და გამოვშვა ციხიდან? არა, ეხა ერთი წამი. კი თუ არა? სალომე ზურაბიშვილი რადგანაც ხარ და ისმის დეფინიცია მოგეცი. ასე მესმის. თქვენ ანუ თქვენ მეუბნებით ხო და ვაზუსტებთ თქვენთან. მე როგორც მესმის ეს გითხარი. ანუ თქვენი აზრით მე შემორიგება არ მესმის ისე რომ სააკავშირო უნდა გამოვშვათ ციხიდან. თქვენ ანუ ამას გულისხმობთ ხო? ამას არა. გამორიცხულია თუ შერიგების. თუ შერიგების თემა გადის იმაზე რომ სააკავშირო უნდა გამოვშვათ, ჩემთვის მიუღებელია. აგერ ვამბობ პირდაპირ. ჩემთვის არ მიუღებელი. ჩემთვის მისაღებია ის, რომ გამოვიდეს ნაციონალმოძრაობა, აღიაროს დანაშაული, მოინანიოს საზოგადოებასთან, ელაპარაკონ, მივიდეს, ეს არის და ეს თორე. მე პირადად შესარიგებელი არაფერი მაქვს ხო? არც მოსახლეობასთან, იმიტომ რომ მე არც მერვე არ ჩემნებ ჩემი პარტია და ჩემი გუნდი იგებს და აგებს ნაციონალმოძრაობა. ეს ნიშნავს, რომ არ მიიღო სააკაშვილის ის დეფინიცია, რომ ეს შეცდომა იყო. შეცდომა კი არ იყო. დანაშაულობები იყო ჩადენილი და ამის აღიარება არც ერთს არ უნდა. კიდევ ერთხელ გიზუსტებთ. თუ ზურაბიშვილის შემოთავაზება შერიგებაზე ნიშნავს, რომ ჩვენ პოლიტიკურმა გუნდმა ვაპატიოთ სააკაშვილო და ციხიდან გამოუშვათ, მიუღებელია ჩემთვის. ეს არის ჩემი პოზიცია. შემდეგი მითხარი. ძალიან ამომწურავად გიპასუხე და ბოდიში კითხვა და მე რა დაუბრუნე. აბა გისმენთ. ეხლა თხოვთ კოლეგებო. დაგიბრუნდები და არა. მე ჩემი კონკრეტული პოზიცია და მგონია რომ გუნდის პოზიცია ესეც. ხო. რატი ძალიან კარგი მინისტრია. ძალიან ბევრი რეფორმა განახორციელა, მათ შორის მოსახლეობის სეგმენტში, მოქალაქეების, მათ შორის გარკვეული ცვლილებები შევიდა და უფრო ღია და გამჭვირვალე გახდა მათ შორის პენტენციურ სისტემაში მუშაობა. ასევე იცით თქვენ, რომ აი ამ ბოლო პერიპეტიები მოუწია სწორედ რატი ბრეგვაძე სამდროს სამინისტროს ხელმძღვანელობამ. ჩვენ გვექნება კითხვები, ბუნებრივია, ისევ და ისევ უკავშირდება პატიმარ სააკაშვილი სააკაშვილთან დაკავშირებით, თუ რით იყო გაპირობებული ის კადრების გასაჯაროება, რა მიდგომა და რა პასუხები აქვს თქვათ იგივე რა ქვია ინსტიტუტს, მათ შორის ინსპექტორის სახელმწიფო ინსპექტორი, ხო?
Ho, matchoris, kitkhoebi gvekneba sakhmtsipo inspektoris aim pozitsiastan mimartebashi, ra axnak, ra pozitsia aqs da ase shemdeg. Ase rom kitkhoebi ikneba darsunebuli var pasukhebits ikneba damakmaqopilebi da argumentirebuli. Darchen chemi kollegebits shesabamisat upro yuristebi iknebian. Moțodavi simaglezi, ma ce ori zic, uite, asta nu-i nacul și. Mi-ar zice, este trebuie atuara, este trebuie, magali tot cuși. Ert sa ai dun los gagandop, tu curet, ho, este radical dur opoziția națională, mă zrobi sa hit huambus, rai, ce un ministre, ce un tazah, zarmodian, argula paragebian, ce erosuc zamnit, ar pasuhobe. Cușine cu țarmat genin, s-a cod, nișolovani s-a ministros, economici s-a ministros, țarmat genin lepite, titon ministri. Arcerti, național mozdrov, s-a numit arestrebus. Ez rasnișna, se cirom, ma dara interesit. Ma ti tristes regiți că vrea sa gașul, dăm tau de vas sa gașul. Morce, halhe, ara interesit. Rogor, David Gerov, ola per idealul ăla, cu apana și rog, economic ministri, ne este chitat condat, tu are țalat. S-a gamos cu coț, hrasa tam de cacțăuta. Vermoița, ales, anu, ide vertical miuti, te-ai să-ți mai zero, național mozdrav, zara interese, zara sa zuga doi brivi, azri, arts, halchis, is, ganz obevi, ara inte mati, tauri, tako taris, sagașuli, șeuri, geba, tauri, tot sagașuli, gamoșul, miuhe belece. Sanam de unde ar fi, da, sau. Am tot dacă și rep, kipa suhet, tu pe. Tu pe kipa suhet, kipa suhet. Și nici nu e bine, e tot cu ale tău, interpretația sunt foarte multe, tot cu armismet. Cegan, tkui, cegan, tkui, rob, isa, e tot cu ale tău, rați mai interesat, am stat în martie, baș, e tot cu ale tău. Vidim atunci.